მოგესალმებით მეგობრებო, ძალიან საინტერესო თემით, არა უმნიშვნელოვანესი თემით. საინტერესოები აღარ არის, უმნიშვნელოვანესები დაიწყო აწი. ხო? და მოდი ახლა ერთად წავიკითხოთ აქ რა წერია. აღარასოდეს გამოგიღოს ნაყოფი უკუნისამდე, უთხრა იესომ ლეღვის ხეს, როდესაც მშიერი მას გადაეყარა და ლეღვის ნაყოფი არ ჰქონდა. და მაშინვე გახმა ლეღვის ხე. ეს რომ იხილეს გაუკვირდათ მოწაფეებს და თქვეს, რა უცებ გახმა ლეღვის ხე? ხოლო იესომ პასუხად უთხრა მათ, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, თუ გექნებათ რწმენა და არ შეეჭვდებით, არა მარტო იმის ქმნას შეძლებთ, რაც დაემართა ლეღვის ხეს, არამედ თუნდაც ამ მთას ubრძანებთ, აღმოიფხვრეს მანდედან და ზღვაში ჩავარდიო და მოხდება აგრე. და ყველაფერი, რასაც ლოცვაში ითხოვთ რწმენით, მოგეცემათ. მათეს 21:19-დან 22-მდე. ეხლა მე ვისაუბრებოდი იესოს აი ამ რამდენიმე წუთის წინ. შინაგანში და ვეკითხებოდი, რომ სანამ ადამიანები არ მიიღებენ წყევლას და კრულვას, მანამდე აზრზე ვერ მოდიან და მაინტერესებდა უბრალოდ რატომ ვერ და არ გააკეთა ქრისტემ ის, რომ თავის დროზე დაეწყევლა ეს ხალხი და შემდეგ არ მომხდარიყო ის, რაც ეხლა დღემდე ხდება. ხო და მეგობრებო, აი ამაზე ვისაუბრებ დღეს ამ თემაზე. ვისაც გსურთ დარჩით, ვისაც არ გსურთ, ნუ დარჩებით. ვისაც ჩემი დანახვართ გსურთ, შეგიძლიათ მომწეროთ, რომ გამოჩნდი, მე კი ახლა გავაგრძელებ საუბარს ამ ფოტოს უკან. სკრინშოტის უკან. ესე იგი, მეგობრებო, არის ესეთი მოსაზრება, რომ ქრისტემ მართალია დაწყევლა ლეღვის ხე, რას რჩოდა, მაგრამ მაინც დაწყევლა. და მაშინვე ანახა თავის მოწაფეებს, რომ რწმენა მაშინვე გაახმოს ხეს და ასეთი წყევლით დავიწყევლა, მეგობრებო, ზუსტად რამდენიმე დღის წინ. უკაცრავად რამდენიმე დღის წინ ასეთი წყევლით დავიწყევლე ასევე დღეს და რამდენიმე 1 საათიც, ალბათ 2 საათიც არ გასულა, უკვე წყალი მოუშვეს. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ მოუშვეს, მაგრამ მერე ისევ მალე დაკეტეს. რაც შეეხება იმას, რომ რატომ არ დაიწყევლა ქრისტემ. თქვენი აზრიც მაინტერესებს, რატომ ფიქრობთ, რას ფიქრობთ, რატომ არ დაიწყევლა ქრისტე და მერე ეხლა ავხსნი, როგორ ხსნიან ამას სამღვდელო პირები. იმიტომ არ დაიწყევლა ქრისტე, რომ მას უნდა აღესრულებინა თავისი წერილებში, რაც წერია. მას უნდა აღესრულებინა, რაც წერია წერილებში, რომ მართალი კაცი მოვიდოდა და ჯვარს ეცმეოდა, რაც პრინციპში არალოგიკურია, იმიტომ რომ თუ კი ღმერთი განკაცდება და ისევ ჯვარს ეცმევა და ისევ უცვლელი დარჩება ეს სამყარო, აბსოლუტურად ალოგიკურია მისი მოსვლა და მისი აქ მოღვაწეობა დედამიწაზე. არსებობენ ებრაელთა მოსაზრებით, იესო ქრისტე იყო ადამიანი, რომელიც მატრაბაზობდა, პირდაპირ ნერვებს უშლიდა სამღვდელო პირებს, პირდაპირ არასასურველ საუბარს მართავდა მთავარ ეპისკოპოსებთან და წარმოიდგინეთ, რომ ილია მეორეს რომ შეეწინააღმდეგო რა დღეს მრევლის წარმოდგენაში ხომ ის ხარ სასტიკი ხარ და რაღაც კულტურო ხარ და უზრდელი ხარ და რა ვიცი ყველაფერი ხარ, ეშმაკი ხარ, ქიანი ხარ, საზიზღარი ხარ, თუ კი ილია მეორეს შეუსწორებ რაღაცას რა. ხო და მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ალოგიკურია ის, რომ ქრისტე მოვიდეს, ღმერთი განკაცდეს, ჯვარს ეცვას და სრულად უშედეგოდ
დარჩეს ეს ყველაფერი, რაც პრინციპში ფაქტის სახეზეა, რომ სრულიად უშედეგოდ დარჩა ქრისტეს ჯვარზე გაკვრა. აბსოლუტურად დღემდე ვერავის ვერ გაუგია ქრისტე რისთვის მოვიდა და რა როლი შეასრულა საერთოდ ამ დედამიწაზე და რა ცნობიერება მოიტანა. ისე დიდ სიბნელეში არიან და თავს ურტყავენ ახლა მანამდე 7 ფეხა მენორას, ახლა 7 ფეხა მენორას ფეხას არა, 7 ფეხა მენორას მეგობრებო, მაგაზეც ვისაუბრებ, რატო უძახით 7 ფეხა მენორას, მენორა ამოტრიალებული აქვთ. ეს უნდა იყოს წესით 7 ფეხა მენორა ერთი თავით. ახლა კი არის 7 ტოტა მენორა ერთი ფეხით. ასე რომ მენორაც ამოტრიალებული აქვთ, ყველაფერი ამოტრიალებული აქვთ აბსოლუტურად და ესე იგი თავს ურტყავენ ახლა მენორებს და თან პლუს ამას ჯვრებსაც, ანუ მოკლედ ჯვრებისა და მენორების თაყვანისცემაში არიან დღეს. თუმცა ქრისტეს სიტყვებს დღეს ვერავინ ვერ იგებს და ნებისმიერი პირი ჩემის ჩათვლით, თუ კი ქრისტეს ნაირად ცხოვრობს, ის იგივენაირად ჯვარს იწმევა პირდაპირ სასულიერო პირებისგან და ხალხისგან, მათი ბრმა მრევლისგან, როგორც მაშინ ქრისტე. ეხლა მე უბრალოდ კითხვა მაქვს რა ქრისტესთან რა. აი ძალიან გულწრფელად ვეკითხები ქრისტეს რა. შეკაი ადამიანო და დალოცველო და ღმერთკაცო თუ რაც გინდა ეს გიწოდო რა. მოდიხარ ამ დედამიწაზე, ჯვარს ეცმევი და არავინ არ იცის მეორედ მოსვლა მამის გარდა და დღემდე ტანჯვაში გვამყოფებენ, აი ეს არამზადები რა, რომლებიც მზად არ არიან ჯერ. ხო და იცი რა მაინტერესებს, ახლა ქრისტეს ვეკითხები რა. ბიჭო, შენ თუ დაწყევლა ლეღვის ხე, მე ახლა მაგარი უნდა ავკრიფო შენზე რა. ლეღვის ხე თუ დაწყევლე, რა დაგიშავა იმ საწყალმა ლეღვის ხემ, რომელიც იდგა იქ თავისთვის და თავისი გაჭირვება ეყოფოდა, ნაყოფი ვერ გამოჰქონდა. თუ ამ ხეს რაღაცა ატკინე და პირდაპირ დაწყევლე და რაღაც გაახმე. შეკაი კაცო, ამდგარიყავი და დაგეწყევლა ეს ყველა და გაგეხმო ის ხე, რომელიც ვერ სწავლობს რა. ხო შეგეძლო არა? კარგი, მაშინ ვერ დაწყევლე, ეხლა დაწყევლე მაშინ რა. ეხლა თუ გაქრი, თუ არ ხარ, თუ რა ხარ, სად ხარ საერთოდ რა. ხო და მოკლედ მეგობრებო, აი ესეთი საუბრები მაქვს ხოლმე მე ქრისტესთან და საბოლოო ჯამში პასუხი აუცილებლად მეძლევა. ხო და მე პირადად როგორ გითხრათ, აი ზემოთ იყო კიდე ამ გვერდზე კაცობრიობა, რომელიც ნოეს დროს, ესე იგი ისეთ ცოდვებში იყვნენ, რომ მათი მოთქმა უფალთა უფლამდე ავიდა. და მაშინ გაიგო უფალმა ადამიანების გაჭირვების ხმა. ეხლა მე კითხვა მიჩნდება, მოთქმა რაში მდგომარეობს? მოთქმა არის ასევე წყევლაც, რო იცოდეთ რა. ადამიანი, რომელიც ხედავს, რომ სამართალი არ ჭრის, ნაყიდია, შეძენილია, გაყიდულია. არც ერთი დაცვის პოლიცია არის, მილიცია არის, თუ რა ვიცი საზოგადოებრივი ორგანიზაცია არის, არ ჭრის, იმიტომ რომ შესყიდულია და გაყიდულია. ადამიანის სიტყვა არ ჭრის არც სასულიერო პირთან და არც ჩვეულებრივ ერისკაცთან. ადამიანს უბრალოდ აღარ უყურებენ როგორც ადამიანს. აი ასეთი მდგომარეობა ნოეს დროსაც არ ყოფილა. და ამიტომაც, როდესაც ნოეს კიდობანს ნოეს გადაარჩენინებს ენოქი თხოვნით და მუდარით, ღმერთთან თხოვნით და მუდარით, ხო? ღმერთი ეტყვის ესეთ რამეს რა. უარესებს იზავენო და მოვა ის დრო, როცა ეხლა რაც ხდება, ამაზე 100-ჯერ უფრო უარეს იზავენო და წარმოიდგინეთ, რომ ეს დრო ახლა არის და
როდესაც კაცის ძეზე საუბრობს ენოქი, ხო, იქ არ ახსენებს იესო ქრისტეს, მაგრამ ის ახსენებს კაცის ძეს, მართალ კაცს. და როდესაც აი ეს მართალი კაცი მოდის, მეგობრებო, კაცი არ არის აუცილებლად მაინც მამრის სქესის წარმომადგენელი. კაცი არის დედა კაციც და მამა კაციც, ანუ კაცი, ადამიანი, ხო? ადამიანი არის მერე შექმნილი, კაცი არის მანამდე შექმნილი. ანუ ადამამდე შექმნილი არსება რომ მოდის, ხო, ქალი თუ კაცი ამას, დედაკაცი თუ მამაკაცი, ამას გავიგებთ ვინ არის ეს მართალი. კაცის ძე უკვე მოსულია. მამაკაცის სახით უკვე მოსულია და ვიცით რომ აგერ ქრისტე ეცვა ჯვარს, ხო, აცვეს ჯვარს. როდესაც მართალი კაცის ძე მოდის, მას მიეცემა სასუფეველი, გესმით? ისა სასუფეველი კი არა და ძალა უფლება ამ დედამიწაზე ზედა. აი, სათაურში დავწერე ესეთ რა, რატომ დაუთმო ქრისტემ სატანას ტახტი, ხო? აი მაგალითად ესე ვთქვათ რა, ქრისტე მოდის, ენოქის თანახმად კაცის ძე, რომელიც მოდის, ის დაიმკვიდრებს ამ დედამიწაზე ძალაუფლებას, მამის მარჯვნივ ჯდომი, ხო? და თუ კი ქრისტე მოდის და ტახტს ისევ და ისევ სატანას უთმობს, ხო? კითხვა მიჩნდება მე, როგორც აი ენოქის წიგნის მთარგმნელს. მაშინ ენოქის წიგნი რომელ მართალ კაცზე საუბრობს, რომელ კაცის ძეზე საუბრობს, რომელიც მართალია. ენოქის არ წერს იმას, რომ ჯვარს აცმევენ იმ კაცის ძეს. ენოქი წერს ერთ რამეს, მოდის მართალი კაცი და ის დაიმკვიდრებს და მისი ხალხი დაიმკვიდრებს ამ დედამიწაზე ტახტს, ძალაუფლებას და მას სემენ პატივს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აუშენებენ სახლებს ასე შემდეგ. ნუ რაღაცა სხვადასხვა ადამიანები მოვლენ მანამდე მართალკაცამდე, რომელსაც ეთაყვანებიან და შემოაჯდება მერე ეს, აი როგორც ილია შემოაჯდა ხალხს და მიდი და დავაი და აბა თქვენი იშრომეთ და მე ფეხები მბანე და ესე. აქვს აღწერილი ეს ყველაფერი ენოქს, მაგრამ როგორც აი ფაქტის სახეზია უკვე რა, ილია მეორე არის ეგეთი ტიპი, რომ პირდაპირ გამოგიშვათ უკანალში რა. ხო და თქვენ კიდე მოგწონთ ეს ტუალეტის ქაღალდის როლში ყოფნა, რომ ილია მეორის ტრაკი გამოუწმინდოთ და იმან რომ გამოიშვა ტრაწიანი ტრაკი და თქვენ რომ ქაღალდის როლში ხართ, თქვენ გიყვართ ესეთი ამ როლის თამაში და ეხლა ვერავინ ვერ შეგცვლით მართლა რა. ეხლა ბუდიში რა, თუ სიმართლე გითხარით და ძალიან მწარე იყო თქვენთვის ამის მოსმენა. მაგრამ ენოქი წერს ესეთ რამეს, რომ მოვა მართალი კაცი, კაცის ძე, რომელიც დაიმკვიდრებს ამ დედამიწაზე ტახტს, ძალაუფლებას და ყველაფერი სამართლიანად დაალაგდება, აი როგორც საჭიროა და როგორც ღმერთს სურს ისე. ეხლა მაინტერესებს რა, როდის? ანუ სამართლიანი კაცის ძე თუ ქრისტეზე საუბრობს, მაშინ ქრისტე როცა მოვიდა, მაშინ უნდა დაემკვიდრა. არ წერს ენოქი, რომ ჯვარს აცმევენ იმას და აი რაღაცა გაშოლტავენ და აფურთხებენ და არ წერს მაგას, არ წერს. მაგრამ სამაგიეროდ წერს ესეთ რამეს რა. მე არ ვიცი. აი უბრალოდ მანახეთ წერილი, სადაც წერია ჯვარცმის შესახებ. კი, დღეს გვიყვებიან, რომ აი ეს წერილებში ეწერა და ესე და ესე. აბა რომელ წერილებში ეწერა, მაინტერესებს. რატო გვასიაფანდებენ ვერ ხვდები რა? არც ერთ წერილში არ წერია, რომ ჯვარზე უნდა ეცვას კაცის ძე. ყველა წერილში წერია, რომ მოდის მართალი კაცი, კაცის ძე, რომელმაც უნდა იხსნას კაცობრიობა. მაგრამ არ წერია იქ, რომ ჯვარცმით უნდა იხსნას კაცობრიობა რა. და თუ სადმე რამე გამომრჩა, ძალიან გთხოვთ გამომიგზავნეთ ტექსტი და წავიკითხავ. არცად არ წერია, რომ ჯვარცმაზე მიდის კაცის ძე, მართალი კაცი. აი მაინტერესებს ახლა უბრალოდ საიდან მოიტანეს, საიდან მოთხარეს რა, აი მოთხარეს პირდაპირ. და ეგრეც რომ იყოს, აი მაგალითად თავისი სისხლით უნდა გამოისყიდოს კაცის ძე. რატო უნდა გამოისყიდოს სისხლით, კაცო რა, სისხლის დაუღრელად არ გამოვა არა ადამიანების გონების განათება?
არსად არ წერია ეგ მეგობრებო, რომ ჯვარცმით უნდა გამოისყიდოს კაცის ძემ და მართალმა კაცმა კაცობრიობა. ყველგან წერია, რომ მოვა მართალი კაცი და ის იხსნის კაცობრიობას, მაგრამ არა ჯვარცმით. გესმის? ეს ჯვარცმა არის მოგონილი იმ ხალხისა, რომელსაც დღემდე არ უნდათ, რომ ქრისტე აღიარონ რა. და ეს შესაშინებლად არის იმ ხალხისთვის, რომელმაც ქრისტეს გზაზე უნდა იაროს და მე ბოლოს იმ ჯვარცმის ყველას ეშინია. აი ყველას თითოეულ ჩვენგანს მადლობა უფალს რომ მე ამის აღარ მეშინია. თითოეულ თქვენგანს ეშინია ჯვარცმის და ამიტომაც ქრისტეს გზას ვერ მიყვება რა. ამიტომაც დღემდე ჩვენ ვართ გაუგებრობაში, დღემდე ჩვენ ვართ სიბნელეში, დღემდე ჩვენ ვერ გავიგეთ კაცის ძემ რა თქვა. მართალმა კაცმა რა თქვა, რომელსაც შემდეგ იესო ქრისტე ეწოდა. აი ეს ვერ გავიგეთ დღემდე, იმიტომ რომ სადღაცა ვიღაცამ რაღაცა მოთხარა, რომ ჯვარცმით უნდა სისხლის შეწირვით უნდა გამოისყიდოს. არც ერთი ღმერთი ამას არ დაწერს. ეს არის იახვეს მოგონილი, ეს არის იაღოველების მოგონილი და ეს არის იმ ხალხის მოგონილი, ვისაც სურს რომ ადამიანები შიშია ცხოვრობს. აბა აირჩია აბა ქრისტეს გზა, მაშინ ჯვარცმა გელოდება. და თქვენც არა ჯვარცმის მეშინია, ჯობია ისევ ფულის მონა ვიყო და მუცლის მონა ვიყო. აი ესეთ ვითარებაში გვამყოფებენ რა და ის რაც მე სათაურში დავწერე რომ რატომ დაუთმო ქრისტემ სატანას ტახტი, პირდაპირ გეტყვით რომ ქრისტემ არ დაუთმო სატანას ტახტი. ქრისტე მოვა და მოსულია და ქრისტე პირდაპირ იმ ტახტიდან, რომელიც სატანამ ქრისტეს წაართვა, ჩამოანთხევს იქიდან და დაანთხევს მიწაზე რა. და მისი პირიდან გამოვა ცეცხლი კი არა, სულ დაიწვება ის სატანა, რომელიც ახლა ტახტზე ზის. ქრისტეს ტახტზე რო ზის, პანტოკრატორის ტახტზე რო ზის, ყოვლადმყრობელის ტახტზე რო ზის. აი ის ვინც უწმინდეს და უნეტარესად უნდა რო იყოს წოდებული, მაგრამ რო ვერ არის. უწმინდესი და უნეტარესი რო ვერ არის, ტრაწი რო გაზდის მაინც. და მაგისნაირები კიდე სხვები, 1000 პაპსტები და პატრიარქები რომ არიან ვითომ. მოკლედ ერთი სიტყვით მეგობრებო, ეს არის ერთი ანი და ჰოერა. წერტილი აქვს დასმული. ჯვარცმით არც ერთ წერილში არ წერია რომ უნდა მოხდეს კაცობრიობის ხსნა. ყველა წერილში დარწმუნებული ვარ წერია რომ კაცის ძემ უნდა იხსნას კაცობრიობა სიბნელისაგან და ასეც მოხდება და ასეც არის. უბრალოდ ის წინაპირობა რომელიც აი პირველ საუკუნეში თუ მესამე საუკუნეში ისიც ვერ არის დადგენილი ჯერ ქართლის ცხოვრების მიხედვით მესამე საუკუნე იყო. უფრო სწორედ მეოთხე საუკუნე იყო და რა ვიცი მოყოლილებით პირველი საუკუნე იყო ჯვარცმის პერიოდი. მე გეტყვით ერთ რამეს რა. არ არსებობს ლოგიკა კაცის ძე მოვიდეს და ჯვარს ეცვას. როცა ის წყევლის ლეღვის ხეს და ახმობს, არ არსებობს ლოგიკა რომ ის ჯვარს ეცვას და ამით დაასრულოს თავისი სიცოცხლე რა. აუ ეხლა წამოხტებიან და დავიწყებენ რომ აბა ეს ვინ დაწერა ესე რომ მოხდა ის ამაღლება, ის დამაღლება, ის ჯვარცმა იქ ჩამოხსნა იქ ის. მე იცი რას ვფიქრო საერთოდ? მე ვფიქრობ ესეთ რამეს რა. კაცის ძე მოვიდა, იხსნა კაცობრიობა და შემდეგ ჯვარს აცვეს ვინ იცი? მისი არსი. ანუ მისი არსი აცვეს ჯვარს. ანუ ვითომ ჯვარს გააკრეს და ესეთი ისტორია მოუგონეს რა. არ ვიცი ხა მე მაგალითად ძალიან მეხამუშება ის რომ ქრისტე მოდის. ანუ რა არის იცი? ძალიან საბავშვო ბაღია ეხლა. საბავშვო ბაღი რატომ არის იცი? ქრისტე მოდის იმისათვის რომ კაცობრიობა გაანათლოს, უნდა ეცვას ჯვარს და მერე აღდგეს მესამე დღეს. ანუ რაღაცა იცი როგორ საბავშვო ბაღივით მეჩვენება ეს რომ ღმერთი დავიდა აი ესეთ დებილების დონეზე რომ
ჯერ მოკვდეს და მერე გაცოცხლდეს და აი დაანახოს ბიჭო ან სიკვდილი რაც გინდა და ან გაცოცხლება რაც გინდა ღმერთი ხარ ბოლოს და ბოლოს რწმენი ესეთი რწმენა თუ გაქვს რომ აგერ ლეღვის ხე გაახმე კაცობრიობას რაღა დაემართა ანუ რა გჭირს ხო ძალიან საინტერესო რაღაცეებია რა ძალიან საინტერესო აი მე ვფიქრობ რომ აბსოლუტურად ყველა ისტორია ქრისტეზე არის შეთხზული გარდა ენოქის წიგნისა რომელიც ამბობს მოვა კაცის ძე ის დაიმკვიდრებს სამართალს და მისი ხალხი დამკვიდრდება დედამიწაზე და ეს დაწყებულია მე-4 საუკუნეში არავით არის ჯვარცმა ხალხო ჯვარცმა არ გვინდა რა ეს მოიგონეს, ყველაფერი მოგონილია. იმისათვის რომ ზიარება აიღეთ და ჭამეთ და სისხლი და ხორცი ეს რო გაგრძელებულიყო ის რიტუალები ძალიან მაგრად დაალაგეს ამათმა ყველაფერი იმისათვის რომ ჩვენ ისევ მონობაში ჩავეგდეთ რა. ოღონდ იცი რომელი ხალხი? ის ხალხი ვინც ქრისტეს გაყვა. გესმით? ანუ ვინც ქრისტეს გაყვა და ჭეშმარიტად დაიმკვიდრა ამ დედამიწაზე ბატონობა, ხო? იმისათვის მოიფიქრეს ის, რომ აი ესე და ესე შეუთხზეს მე-4 საუკუნეში ეს წერილები. თორე პირველ საუკუნეში რა წერია ქრისტეზე, აი ეს არის საინტერესო, გამოაჩინო წერილები. მე-4 საუკუნეში პავლემ რა დაწერა, ეგ არავის არ აინტერესებს. პავლეს თვალით არ ყავს ნანახი ქრისტე. გამოცხადებებში ეშმაკი ეცხადება ქრისტეს სახით შეუძლია მიიღოს გამოცხადებებში სატანამ. მაშინ თუ ეგრეა, პავლე გამოცხადებებში მარიამზე თუ დაწერდა, ხო? მაშინ დავიჯერებდით, იმიტომ რომ მარიამის სახეს ვერ იღებს სატანა. ჯერ ან ვინ იცის და ვინ არ იცის, ვის სახეს იღებს და ვის არა. აი, ეგეც მაგარი სიაფანდი რო არის, ხომ იცით რა და ხომ ხვდებით რა. ვინ იცის და ვინს უხილავს, ვის სახეს იღებს სატანა და ვისას ვერა. აბა ერთი კაცი დამისახელეთ, წმინდა მამები. ის წმინდა მამები, კაცო, იქნება თავის თავში წმინდას უწოდებენ, აგერ იახვესაც ეგონა რომ ძალიან ღმერთი ვარო და რო არ არის ღმერთი, თვითმარქვია ღმერთი რო გამოდის. მოიცადე ბუდეს ვენ და რას წერს, ჯვარცმა ადამიანებმა დაუშვეს, როგორც ეხლა დაუშვეთ ჩვენი უმოქმედობით მესამე მსოფლიოს ტახტი არ დაუთმო სატანა. თავარანგელოზი გამოიყო, ღმერთს მოინდომა თავისუფლება ეშმაკის დროა. ბიჭო, ეს თავარანგელოზები და ისინი და ესენი დადიან და იმას შვებიან და რა ვიცი ხან იმას იკლავენ და იმას იკლავენ და რაღა ვეღარ დაასრულეს ეს სატანიზმი ამ დედამიწაზე, ერთი გამაგებინეთ რა. ბოლოს და ბოლოს აგერ 100 კაცმა 30,000 ადამიანს მოუგო მე-12 საუკუნეში და ან ღმერთს რა თამაში უნდა ესეთი რომ ვეღარ დაასრულა ამ სატანასთან თამაში, ან კიდე ამ სატანას რა თამაში უნდა ესეთი რომ სისხლის ღრა ვეღარ დაასრულა რა. აი ცოტა გამოფხიზლდეთ, მე მგონი ძალიან მაგარ სიბნელეში გვამყოფებენ კაცობრიობას რა, მართლა გამოფხიზლდეთ რა. აი ჩემთვის არის შოკი მაგალითად ის, რომ შოკი რა არის, იცით? ტიპი ამბობს ესეთ რამეს რა, თუ გექნებათ რწმენა და არ შეეჭდებით, არა მარტო იმის ქმნას შეძლებთ, რაც დაემართა ლეღვის ხეს, არამედ თუნდაც ამთას უბრძანეთ, აღმოიფხვრება მანდედან და ზღვაში ჩავარდიო და მოხდება აგრე და ყველაფერი რაც ლოცვაში ითხოვეთ რწმენით. ბიჭო, სხვას ვერ აქვს რწმენა, შენ ხო გაქვს რწმენა. რატომ არის ურვე რომ აი ეს ადამიანები რომლებიც შენს წინ იდგნენ და ჯვარს გაცმევდნენ რწმენაში ჩავარდნილიყვნენ. აი მითხარ, თავისუფლების ხალხო გამაგიჟებთ თქვენ რა. თავისუფლება არ წაართვა ადამიანებს. თავისუფალი გადაწყვეტილების. თავისუფალი გადაწყვეტილების უნდა თუ არ წაართვა, მაშინ მოდის ტიპი და ეუბნება რომ ბოლო ჟამს როცა მოვალ მეორეთო, ანუ ეგეც რა დებილურად ნათქვამია, ბოლო ჟამს მეორეთი როცა მოვალო, ეხლა რასაც გიყურებთო, იმაზე უფრო მცირედ იქნება მორწმუნეო. ანუ იმაზე მცირე მორწმუნე, მაგისათვის ტოვებს, რომ იმაზე უფრო მცირე მორწმუნეები იყვნენ და იტანჯრონ ამდენი ხანი? თუ იცის ტიპმა, რომ იმაზე უფრო მცირედ მორწმუნენი იქნებიან, ანუ ერთი კაცით შეიძლება ვეღარ ნახოს მორწმუნე, თუ იცის წინასწარ ეს,
აბა მაშინ ღმერთია და რაღაც ელოდება და რაღაც თამაშობს რა. ანუ ხვდებით რა შეასაქმე? ახლა ვიღაცა გაამართლებს რომ აი დრო სჭირდებოდა, რაც ჩემი ფეხების დრო სჭირდებოდა, ხალხო, ადამიანები გონზე ვერ მოსულან და თვითონ ქრისტე იძახის თავისივე, აი როგორ ამ თავისივე ნაწერებში როგორ იმაშვებიან რა, იჭრებიან. თვითონ ქრისტეს ათქმევინეს რომ ბოლოს ჟამსო როცა მოვალო ერთ კაცაც თუ ვნახავო, ისიც გამიხარდებაო და იმ პერიოდში რამდენი სულ ცოტა 12 მიმდევარი ხო მაინც ყავდა. 12 სულ ცოტა ეს კაცები ვინც არის მოხსენილი, ქალები უამრავი. ქალები რატო ხო? რატო? იმიტომ რომ მის ასაკში ყველა კაცი გაჟლიტეს და ეხლა კაცები ქალებისთვის ის იყო, რა ქვია, უცხოხილი იყო მამაკაცი რომ დაინახეს თავის ასაკში და ყველა სფეთება ჰქონდა, დაფეთებული იყო ამ ქრისტეზე. და ყველას რა ვიცი, მე ერთმანეთს ასწრებდნენ ქრისტე ენახათ ოღონდ, მაგრამ საქმე რაშია, იცით? აი მე მაინტერესებს რა ლოგიკა, ღმერთი ლოგიკას არ იცი რა, ღმერთში ლოგიკა არ არის და ისა ლოგიკა ღმერთის რწმენა ლოგიკას სდება. თუ ლოგიკას სდება, მაშინ იმაში რაშიც სდება, იმაშიც სდება, იმიტომ რომ გეუბნება ტიპი, აქ ვარ, აგერ ვარ. ეხლა ჯვარს მაცმევენ მე და მერე კიდე მოვალ. იმისათვის რომ თქვენ გამოსწორდეთ. და მაგრამ როცა მოვალ, მერე ერთი კაციც არ იქნება მორწმუნე, უფრო უარესი დრო იქნება. და მაშ რაღაც მიდიხარ, თუ იცი რომ რაც იქნება და რას ან რაღაც მიდიხარ, ან რაღაც მოხვედი, ან რა გინდა, რას თამაშობ. მე ახლა ხოთებით ქრისტეს კი არ ვეჩხუბები, მე ვეჩხუბები იმათ, ვინც ეს ყველაფერი ეს წერილები დაწერა ქრისტეზე რა. აი ქრისტეს არსი თვითონ უნდა გავიგოთ ენოქის წიგნში როგორც არის. ენოქი ამბობს ესეთ რამეს. მოვა კაცის ძე დაიმკვიდრებს სამართალს და იქნებიან მართალნი ამ დედამიწაზე დამკვიდრებულნი. აი ამას ამბობს ენოქი. არ წერია იქ რომ მეორედ მოვა და მეხუთედ მოვა კიდე და რაღაცა და რაღაცა. ხო და მეგობრებო, რა ვიცი რა, თუ გინდათ ითამაშეთ ბოლომდე და თუ გინდათ დაასრულეთ ეს თამაში რა. მე მაგალითად ვასრულებ ამ თამაშს, უკვე დიდი ხანია დავასრულე და თამაშ შახმატი ვთქვი და მოვიგე კიდეც. ეხლა დანარჩენები დახოცილი პაიკები ვინც ხარ, დახოცილი ფიგურები ვინც ხართ, აი იმისი არ იყოს რა, ნარიმანის არ იყოს, ის ხო თამაშობს შახმატს. იმიტომ თამაშობს რომ ეს ცხოვრება არის აბსოლუტურად აგებული თამაშზე რა. სხვა არაფერი აღარ დაგვრჩენია, რომ ჩვენ შახმატი ვთქვათ და დავასრულოთ. შახმატ გეუბნება, ანუ შახი მათ ყავდეთ და ჩვენ თამაშ გარეთ გავდივართ უკვე რა. რამდენი შახიც გინდა, იმდენი ყავდეთ და რამდენი მატიც გინდა, იმდენი მატი გქონდეთ. მაგრამ თამაშ გარეთ ადამიანები ვინც არიან, აი ისინი უკვე არიან იცი როგორები? აი როგორც ილია მეორე ტრაქში ისვავს ხალხს იმისავით ტუალეტის ქაღალდივით და ყრის. აი ეგეთები არიან, ანუ რასაც უნდათ იმას იზავენ რა. გინდა ილიასნაირები გაიჩითებიან, გინდა ქრისტესნაირები გაიჩითებიან და გინდათ მამა ღმერთისნაირები გაიჩითებიან. აი ესეთი თამაშია რა, მეტი კი არაფერი. ხო და ვიღაცა გაჭედილი არის ამ წერილებში, გაჭედილი იქნება სამუდამოდ ალბათ ეგრე, სანამ არ გამოვა ამ წერილებიდან და არ დაიწყებს საღაზრონებას. და სანამ არ იქნება ილია მეორეს ტუალეტის ქაღალდი. გესმით? და სანამ ილია მეორეს ტუალეტის ქაღალდი იქნები და მოგწონს ეგ როლი, მაშინ აყროლებული ხარ. ყარ ხარ და ნაგავში აგდიხარ. შეიძლება კიდევაც ისა ჩაირეცხე კანალიზაციაში. აი, არ ვიცი, ქაღალდი ხარ, შეიძლება ჯერ სუფთა ქაღალდი ხარ, რომელიც უნდა გამოისვას ილია მეორემ ტრაქში. გესმის და თუ ეხლა ილია მეორის როგორ აკადრე, ბიჭო, ტიპმა დაგაჯვათ თავზე რა, ტიპმა მთელი საქართველო გაათახსირა და გაანაგვიანა და გააბანძა, რა ვიცი, დაინცესტა, გადაუარა,
ყველაფერი გააკეთა, რაც დღემდე არც ერთ ამ მწარვალს არ გაუკეთებია, მაგ ტიპმა გააკეთა და თქვენ მაინც მასზე ლოცულობთ რა და მაგარი ტუალეტის ქაღალდები ხართ ილია მეორე სიტყვა, რო გეუბნებით ძალიან გთხოვთ ნუ გწყინთ. მაშ ასე ვისაც უნდა იყოს ტუალეტის ქაღალდი, ვისაც უნდა გამოფხიზლდეს და გაიგოს, განიღმრთოს. საბოლოო ჯამში, როდესაც აი ეგ ილიაუმანობანა გეუბნებათ, რომ თქვენ ისეთი დებილები ხართო, რომ იმ ნაწერებს, რასაც ჩვენ ვინახავთ, ვერ გაიგებთ, ხო? ჯერ პატარა ბაღანები ხართო და ჯერ ტუალეტის ქაღალდები ხართო რა. და სანამ თქვენ ტუალეტის შხამიანი ტუალეტის ქაღალდები არ გახდებით, რომ ტრაკი მოუშხამოთ ილიასო, ხო? მანამდე ის წერილები იმ წერილებს ჩვენ დავაჯდებითო, აი ესე გეუბნებიან რა და თქვენ სანამ ბანძები ხართო რა, გეუბნებიან და თქვენს ბანძებად დარჩებით მერე და იქნებით და აი ჩვენი უწმინდესი და იმ დღეს კიდე ქონია 300 კაცის ნათლობა. წარმოიდგინეთ, კაცი ერთ ადგილზე ვერ წევს და თავით ერთ ადგილს კი არა, ადგილებს ვერ წევს რა ეგ კაცი რა და კიდე ნათლავს და აბა ერთი 300 დაემატოს კიდე ნათლული და მიადგეს კარზე, მერე ხო კარგად მიიღებს. 50,000-50,000-მდე უნდა ავიდეს 50,000. გეგმა აქვს შესასრულებელი, სატანას დახპირდა. რომ 50,000 სულს მოგყიდი აი ესე ჩაგიდებ პირშიო რა და ნურას უკაცრავად რა. აი ეს ერთი რომელიც სულსაც ვერ მიიღებ, არის ჩემი შვილი. და ჩემი შვილის რაც დედამიწაზე წმინდანები არსებობენ, ყველამ შენ მოგკითხოს ილია მეორე რა და რაც კი დედამიწაზე არსებობენ დემონები, ყველა შენ მოგადგეს და შენ გჯიჯგნოს და შენ დაგჩიჩქნოს. დედასპიცა ვარ, ღირსი კი არა, ყველა დემონი რაც კი არსებობს, შენ შემოგესიოს. ილია მეორე, აი ესე. აბსოლუტურად ქრისტეს სახელით ვუშვებ ბრძანებას, ნებითა შენითა უფალო, ყველა დემონი ილია მეორეს დაესიოს რა. აი ამენით ეხლავე ამ წამს, ახლა და ამ წამს. წამოდექი დაუჩქარე მატყუარა მოიცა რა. მატყუარა აფერისტი მიაჭედეს აბრამ მეგრელი კაცი დატოვა სული აღსრულდა ქრისტე ჯვარზე ჩრდილი ქვევით გიჟი ბუზი მუცელზე ბუდეს ვინ დაწერს ტვერი ატრიალდა აყოფილაო ადვილი დადიანმა ვერ მოავასწარიო აღსდგა ისტერიკა დაემართათ ეშმაკებს ეს ყველაფერი სამენაზია დაშიფრული ქართულ ანბაში. ეს მარტო ღმერთის შეუძლია. ფარისევლებს ნუსმენთ. ჯვარცმა, ბუდეს ვინდა რა. ფარისევლებს მე მგონი თავად უსმენ და არც არავის არ უსმენ. მე უსმენ ჩემს გულს და ჩემს გულში რაც ცნობიერება მოდის ქრისტედან და ეხლა ფარისევლებს ალბათ შენ უსმენ თავად და ნუ ერთი და იგივეს ნუ წერ ხოლმე სულ რა. ფარისევლებს ნუ უსმენთ. ვინ უსმენს? შენ უსმენ ფარისევლებს. იქნებ შენ ხარ თავად ფარისეველი, კაცო. გამანებე თავი რა. ჩვენ დაუშვით, ეხლაც სულ ერთ რელიგიას ამზადებენ, იმიტომ არის ასეთი ლაპარაკები. რა ლაპარაკები? მე აზიარა ვარ, რა ლაპარაკები არც უსმენ, არავის არ უსმენ საერთოდ. აბსოლუტურად გათიშული მაქვს ტელევიზორი, გათიშული მაქვს მედია. დღეს მთელი დღე ბაღში უმუშაობ და ჩემს არს ველაპარაკები ზეცას და ქრისტეს და რა ვიცი ახლა ზეცსა და ქრისტე თუ ფარისევლები არიან. იესო ქრისტე იმდენჯერ არაა ბიბლიაში ნახსენები, რამდენჯერაც პავლე მოციქული. ხო და მაგის დედავატირი, მაგან შეთხზა ყველაფერი და მე გვეკაიფება მაგის რა ვთქვა მე, ხო? ამიტომაც, მეგობრებო, ერთი სიტყვით, მაგარი სორუპენტელობის დრო დასრულდა და ახლა ფხიზლების დრო არის და
ვიღაცა იფიქრებს, რომ მე ამ გოგო მთლიანად გარეკაო და ჩემს მდგომარეობაში როცა მოხვალთ, აი, როცა სრულ სინათლისკენ აიღებთ გეს, ხო? და აბსოლუტურად ყველანაირ ამ ნაგავს მოისურით, როგორც სულიერებიდან, ისე მატერიალურიდან, ისე მენტალობიდან, ისე ასტრალიდან, აი, მაშინ მიხვდებით, რას ვლაპარაკობ. ეხლა ჯერ შეიძლება ვერ მიხვდეთ და იმან გაკიცხვა დამიწყოს, როგორ ლაპარაკობს ილიაზე, იმაზე როგორ ლაპარაკობს და კაცობრიობა რას აკეთებს დღეს? აბსოლუტურად რომ ნაგავშია, ესე იგი ნაგავზე ამატებს, ჭამს და სვავს და იხეთქავს მუცელს ამ არ ვიცი რა ქიმიით და რა საწამლავით და რა ნარკოტიკით. ამას ყურს და თვალს აარიდებს ადამიანი. ილია მეორე რომ ამდენ უსამართლობას ჩადის, ყურს და თვალს აარიდებს ადამიანი. ესე იგი ბოზობა და დედამოწყნულობა რომ არსებობს ან დედამიწაზე, იმას თვალს აარიდებს ადამიანი და მე მომდგება, ეს გოგო როგორ ლაპარაკობს, როგორ შეიძლება ესეთ გოგოს ენა გამყრალებული ქრისტეზე როგორ საუბრობს, გესმით, ხალხო? მე ჩემი ენა ამყრალებულობა დაინახეს და ილია მეორეს ტრაწია ვერ დაინახეს რა. ქვეყანას რომ დედა უდირა და მიწაში ჩადო. აი მაგ ვერ დაინახეს. ეგ ვერ დაინახეს. იმიტომ რომ მოჯადოებული და დადებილებული და დაბელენჩვერებულია საზოგადოება. ეგრე იყო, ზუსტად იგივე ხდება რა. აი ახლა რატო დავიწყე, როგორც კი მაგ მომენტში მივალ, თავბრუმე ხოლმე რა და რაღაცა არ მიშვებს რაღაც, რომ აი მეტი აღარ იფიქრო და რა მომენტში იცით მეგობრებო? ბიჭო, ადამიანი მოდის, ღმერთკაცია. ჯვარცმაზე მიდის. როგორ იცი? რაც გინდათ ის მიკრა, ანუ თავის თავს არ იცავს რა. ტიპი როგორი ის გამოდის, იცი? აი, რაც გინდა ის მიცემენ, მცემეთ, მაფურთხეთ, ესე იგი თავს იკლავს. ნუ, იუდასთან რა განსხვავებაა ვერ ხვდები. ესეც თავს იკლავს და ისიც თავს იკლავს. იუდაც სხვანაირად იკლავს და თვითონ თავისი ხელით და ისიც თავისი ხელით იკლავს თავს. კაც თუ ამდენი რწმენა აქვს, რომ ხერწუჩი გაახმო, იმას ხელები ვერ დაუმტრია, რომელმაც ჯვარსაცვა, ვთქვათ, მისი რწმენა აღარ ქონდა თუ რახან წერილებში იყო დაწერილი და წერილებში იყო, არსად არ იყო ჯერ ეგეთი დაწერილი. რახან წერილებმა ესე თქვეს, ქრისტემაც თავი გაწირა. აი დებილობაა რა, რაღაცა დებილობაა შეთხზული რა. უაზრობაზე უაზრობა. მაგრამ კაცობრიობა გამოდის თანდათან ამ ბაღანობიდან რა, ბაღანა რო ხარ და რო არაფერი გესმის და ფაფას რო გიდებენ პირში და შენც რო ყლაპავ და რო არ იცი რომ პურიც არსებობს და თურმე ვაშლიც არსებობს, რო უნდა დაღეჭო და ასე შემდეგ და ღეჭვა რო არსებობს, რო არ იცი და ფაფას სანამ ყლაპავ, სანამ შენ თვითონ არ მოიაზრებ, რომ მომეცით მწვადიც ვთქვათ, ხო? ჯერ მწვადი რასაჭმელია, მაგრამ აი ვთქვათ, მომეცით პურიც დავღეჭო, კბილები მაქვს, პირი მაქვს, ენა მაქვს, თვალი მაქვს, ყური მაქვს, გავიგო, ტვინი მაქვს, ვიაზროვნო. ასე რომ მეგობრებო, რა ვიცი რა, ეს იყო ჩემი მე კიდევ ერთხელ გეუბნებით რა, ქრისტე უზენაესი, გათავისუფლებული ღმერთკაცი, რომელსაც პირდაპირ დააბრალეს, რომ ჯვარცმაზე წავიდა, ჯვარცმაზე არ წასულა მეგობრებო რა. ქრისტემ შეასრულა თავისი საქმე და წავიდა ზეცასთან. შეო მამასთან. ჯვარცმა და ყველაფერი არის მოგონილი. მოგონილი ვიღაცის პავლეს, ვიღაცა დეგენერატის მოგონილი რა, რომელმაც ის ვერ გათვალა, რომ კაცობრიობა ერთ დროსაც გაიღვიძებდა და პავლესაც მაგრად მიაჯვავდა. და იმილია მეორესაც მაგრად მიაჯვავდა რა, იმიტომ რომ ამ პავლეს მადიდებელია ის ილია მეორეც. აუ, ეხლა ბუდას ვენდა ამ მეგრულით მეგრელებთან ისაუბრე, მე არ მესმის მეგრული და ეხლა წავშლი ამას, გესმის? არ ვიცი რა წერია რა, არ ვიცი და მეგრულად ქართული ხო იცი?
ხოდა ქართულად ისაუბრე და მეგრულად საუბარი თუ გინდა მეგრელების სასწავლში ისაუბრე, გესმის? რა ასტრალი და პორტალი? რა ასტრალი და პორტალი და ის ასტრალი და პორტალი, რომელშიც ახლა ვართ, ცნობიერი. ბიჭო, შენ არ გესმის რა გითხარი თუ დაგბლოკო მაინც და მაინც. აი, დაგბლოკე, იმიტომ რომ არ ისმენ რა. კიდე დაიწყო მეგრულად საუბარი. ეს ხალხი გამაგიჟებს რა. ვეუბნები ტიპს, ნუ საუბრობ მეგრულად, არ მესმის მეგრული, ისაუბრე მეგრელებთან მეგრული და მაინც მეგრულად წერს. არ მაინტერესებს ვინ ხარ რა. დაგბლოკე და მორჩა. არ დაამონეს მთელი 2000 წელი ეს ხალხი და ამ ყოფეზი აპატიეთ ხარისტო მოგიშვერენ მეორე გაგარტყავენ მეორე მიუშვირე ყველაფერი გაეცი ყველაფერი მიეცი და ბოლოს თვითონ დააჯნენ და თვითონ მოასხნენ ამ ყველაფერს და ქრისტე როდის მოვის მამაზეც შეიძლება იცის ხოლო თურმე რა მეორე როდის მოვა კი ქრისტე შენში უნდა მოვიდეს და ისეთი რაღაცა პირდაპირ სახეში ააფარო ეს თავისი წერილები რა ქრისტე ხარ შენ ნებისმიერ შენგან ეხა ვინც ვიყურებს შენ ხარ ქრისტე რა რო იცოდე ჩვენში გაცოცხლდა ქრისტე ეგ არის ქრისტე შენც და მეც ყველანი ქრისტეები ვარ და აეხლა მოვიდა ის დრო როცა ლეღვის ხესავით დავწყევლით მაგა და ვაფშე გახმებიან მთლიანად ამინ ამენით იესო ქრისტე ეხლა გემშვიდობებით მეგობრებო და წავედი